Cashback-ით სუბსიდირებას ვუწევთ პირველადი მოხმარების საქონელს. Cashback-ის გაუქმებით ჩვენს ქსელში ფასები ვერ დაიკლებს. Cashback-ის შეფარული ფასდაკლება, რომლის უკანას დისტრიბუტორების მიერ კონკურენტების შესუსტების სურვილი დგას. ეს არგუმენტები ისმოდა დღეს ფასების კომისიაზე, სადაც ბაზრის სტრუქტურის ფასწარმოქმნის, ჯაჭვის და ასევე სექტორის საოპერაციო პროცესების განხილვა საცალო ქსელების მფლობელებთან მოხდა. რა პასუხები ჰქონდა რითეილ სექტორს კითხვებზე და სათხედავს სექტორი თავად ფასების კლების რესურსს? ანუკა ჯოხაძე მოусმინა დღეს ქსელების წარმომადგენლებს. ანუკა, საინტერესო შეხვედრა იყო, რა პოზიცია მოისმინე, გაგვიზიარე. ნინო, პარლამენტში ფასების კომისიაზე რითეილ სექტორთან შეხვედრა 3 საათ ნახევარია მიმდინარეობს. ამჯერად მცირე და საშუალო სავაჭრო ქსელების წარმომადგენლებს უსმენენ, რომლებიც გასულ შეხვედრებზე მწარმოებლისა და დისტრიბუტორების მხრიდან გაკეთებულ განცხადებებს პასუხობენ. მათ შორის იყო cashback-ების თემა, რომელიც მაღალი ფასების მთავარ გამომწვევ მიზეზად სახელდებოდა როგორც მწარმოებლების, ისე დისტრიბუტორების მხრიდან. უნივერსამის დამფუძნებელი იოსებ ღუდუშაური შეხვედრაზე აცხადებს, რომ საცალო ბაზარზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა დისტრიბუტორების მიერ კონკურენტის პროდუქციის ჩანაცვლების სანაცვლოდ შეთავაზებული მაღალი cashback-ია. მისი თქმით, პრაქტიკაში ხშირად ხდება ისე, რომ ქსელს კონკრეტული პროდუქტის ამოღების სანაცვლოდ დისტრიბუტორი მაღალ ფინანსურ ბონუსს თავაზობს, რაც საბოლოოდ ბაზარზე კონკურენციის პირობებს ცვლის. მიღმა ამისა, გუდვილის გენერალური დირექტორი გიორგი ხაბაშვილი კი ხსნის, რომ გუდვილის შემთხვევაში წლების მანძილზე პროდუქტებზე ფასის მატება დაკავშირებული არ ყოფილა რეტრო ბონუსის იგივე cashback-ების ზრდასთან. Cashback-ები გამომდინარეობს თვითონ დისტრიბუციისგან. ანუ მე არ მინდა რომ ხა ჩვენ ასე ვთქვათ პარტნიორებზე ვისაუბრო ნეგატიურ კონტექსტში, მაგრამ მათი შემოთავაზებული ყველა cashback-ი და ყველა ფასდათმობა ასე ვთქვათ თავის მხრივ გულისხმობს მათივე მხრიდან თავის კონკურენტის ჩამოშორების ასე ვთქვათ მცდელობას. თუ რომელიმე დისტრიბუცია რაღაცა ფასს გაძლევს ან რაიმე კომერციულ პირობას გაძლევს, ყველად არავინ არ იძლევა ამ cashback-ს. ის ამ cashback-ის უკან დგას მათი განზრახვა, რომ შეასუსტონ თავიანთი კონკურენტები. სიმართლეს არ შეესაბამება თითქოს წლების მანძილზე მიმდინარე ფასის მატება დაკავშირებული იყო რეტრო ბონუსის ზრდასთან. ბევრმა ამ პროდუქტის მომწოდებელმა თქვა, რომ თურმე ფასს აძვირებენ, იმიტომ რომ რეტრო ბონუსი ეზრდებათ. მე გეტყვით, რომ ჩვენ გვაქვს მაგალითად შემთხვევები, როდესაც რეტრო ბონუსი 2018 წლიდან მოყოლებული ერთი და იგივე აქვს ერთ-ერთ მომწოდებელს და მან მოსაწოდებელი პროდუქტის ფასი გააძვირა 75%-ით. ამ 2019 წლიდან დღემდე 60, ან თითქმის გააორმაგა. დღევანდელ შეხვედრას გაჟღერდა კითხვები იმის შესახებ, თუ სად არსებობს დღეს რესურსი ფასების შემცირების და იქნება თუ არა გავლენა ფასებზე უშუალოდ cashback-ის მექანიზმის გაუქმებას. ბიზნეს ფასების შემცირების შესაძლო მექანიზმებზე კონკრეტული პასუხი არ აქვს, რადგან პროცესი რთულია და მრავალი კომპონენტისგან შედგება, თუმცა მაღაზია და ქსელს ყაპარის დირექტორის თამარ უდესიანის განცხადებით, ეგრეთ წოდებული cashback-ების ზრდა თავად პროდუქციის მიმწოდებლებს შორის კონკურენციის შედეგია და არა საცალო ქსელების მოთხოვნა. მისივე განმარტებით, cashback-ის გაუქმება პროდუქციის გაიაფებას ვერ გამოიწვევს, რადგან საცალო ქსელები ამ თანხას ხშირად ფასდაკლებებისთვის იყენებენ. თქვათ, რომ ეს cashback-ები და ისინი რომ აღარ იყოს და განმდებლობით თქვათ გაუქმდეს, რა შეიძლება დაემართოს ფასი? ჩვენს ნაწილში არ ვერ გაიაფდება ფასი, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, ფასწარმოქმნის დროს cashback-ის ნაწილი ფასწარმოქმნის დროს გვაქვს გათვალისწინებული და ხშირ შემთხვევაში კი რა მეტად ბრუნად პროდუქტებზე უკვე cashback-ის ხარჯზე შესაძენ ფასზე იაფად ყიდით აღნიშნულ პროდუქტებს. მე თუ იაფად მომაწოდა გამიუქმა cashback-ი 100 ლარიან ღვინოზე და 20%-ს ვიღებ დაუშვათ და მომაწოდა 80-ად. მე მაინც 120-ად თუ არ დავადე, პირველი თვის შედეგი მიჩვენებს, რომ მინუსში გავიდა, ანუ ჯამური ბალანსი და მომიწევს მაშინ ამ პირველად მოხმარებაზე გაძვირება. გავაიაფებ ღვინოს, გავაიაფებ როშენს პირობითად, გავაიაფებ სნიკერს, მაგრამ მივიღებთ გაძვირებულ შაქარს. ანუ ჯამურად 3% მაქვს ებიტა, სად უნდა გავაიაფოთ მითხარით? 5%-ს ბიუჯეტში ვიხდი, 3 მიმოქვს მე, სად გავაიაფოთ მითხარით და გავაიაფოთ.
მაყურებელს ვეტყვი, რომ მირაკლი კობახიძის მიერ რუსეთის მაღალ ფასებთან ბრძოლის კამპანიის დაწყების შემდეგ ეგრეთ წოდებული ფასების საპარლამენტო კომისია პირველად 11 თებერვალს შეიკრიბა სხდომაზე კომისიის წევრებმა რძიცას და რძის ნაწარმის, ასევე კვერცხის და ხორცს პროდუქტების მწარმოებლებს მოусმინეს. შემდეგი შეხვედრა 13 თებერვალს გაიმართა, სადაც ადგილობრივი ხილის, ბოსტნეულისა და წვენების ბაზრის წარმომადგენლებისთან შეხვედრა გაიმართა. 19 თებერვალს კი კომისიაზე კვების პროდუქტების ადგილობრივი მწარმოებელი კომპანიების წარმომადგენლებს უსმენდნენ. შემდეგი შეხვედრა უკვე დისტრიბუტორებთან გაიმართა. ამ დრომდე ყველა რგოლი მიუთითებდა, რომ გაძვირებაში განსაკუთრებულ როლს რითეილ სექტორი და მათ მიერ დაწესებული გადასახადები ახდენდა. რითეილ სექტორში მომუშავე მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებთან შეხვედრა ამ წუთებშიც გრძელდება, როგორც დღესვე დაანონსდა მორიგ შეხვედრაზე მსხვილი სუპერმარკეტების წარმომადგენლებს მოусმენენ. მადლობა ნანუკა, რა არგუმენტებით იყო მისული რითეილ სექტორი ფასების კომისიაზე ანუკა ჯოხაძე საუბრობდა.